ხორციელი ბაი რომ ისეთი რჩევა მიცეთ თქვა აი პრაქტიკული უკვე რჩევა რომ აი ბავში რომელიც არის თქვა სახლში და აი თქვა რომ შეუყვარდეს თქვა ბავშვებიდანვე როგორ შეიძლება რომ შევაყვარო თქვა ლოცვა აი ლოცვა საზგულის მოყო მერთან საუბარს არა ლოცვის გაგებას იმას ვე კანონს და რაღაც ესე რომ დაიჭიროს ბავშვა ციგნი და რაღაცა ისე იკითხოს არამედ აი უბრალოდ კავშირი აი უხილავთან ესე რომ თქვა ხო რაღაც ამიტომ რომ ჩვენ ვიცით მაინც ბავშვური გონება ყველაზე უკეთესად აღიქვავს ესე იგი აი მარადიულობას აი როგორ ზღაპრებიც რო აიღო როგორ ეს ისეთი გმირებია რომლებიც არ არსებობს ადვილად არის მისი გონება რა ხა ბავშვს არ ჭირდება რაღაცა შენ ისინი მოუყვანო ესე მეცნიერულ დადასტურებებს და იმებს არ გთხოვს რა ბუნება ბავშვს უკვე ისეთია რომ რაღაცა მიღმიერისკენ წუთი სოფლიდან გადის აი რაღაცა სულ ლამას ხედავს და ესეთი რაღაც და იყოს და აი თავისთავად როგორ შეიძლება აი ბავშვს თქვა აი რაღაცნაირად რომ ბავშვობიდანვე ზომიერება რო იყოს დაცული რომ უხილავთან ესე რომ თქვა ღმერთთან კავშირი საუბარია როგორ შეიძლება რომ ეხლა ესეთი რაღაც გამახსენდა იქ ჩვენთან ფერისტალების ტაძარში საკვირაო სკოლაში ჩემი ბავშვი ჩაიკეტა საპირფარეშოში ვეღარ გამოდიან ისა და ერთი პატარა იყო მაშინ 4 წლისა იყო თუ რაღაც და ერთი ჩვენი სტიქაროსანი შეყვა მოკლედ რა და ჩაიკიდოთ კარი ვეღარ გამოდიან ეს ამბობს პატარა ივანე მოდიო ილოცოთო და ილოცეს და გაიღო მე ეს კარები და ხა წარმოიდგინე ამბობს რომ გაახსენდა რომ მოდი აი ვილოცოთო ანუ რისი თქმა უნდა იცით რომ კი არ პირდაპირ კი არ მივცეთ ლოცების ციგნი აი შილო ის წაიკითხე არამედ მოუყვეთ უნდა ალბათ ისეთი ამბები რომ აი ლოცვამ სადღაც რა გამოიწვია როგორ დაეხმარა ადამიანებს როგორი ძალა ჰქონია თურმე ლოცვას რა არის თვითონ ლოცვა ვის ესაუბრები ის ვინ არის ვისაც ესაუბრები ჩვენ ვინა ვართ მე ამ საუბრის შედეგად რა შეიძლება მოხდეს რა სიხარული შეიძლება შემოვიდეს ანუ თვითონ ლოცვის მნიშვნელობა ზე ვესაუბროთ აი რა არის და უამრავი პატერი კი არსებობს ხო ლოცვის ძლიერებასთან დაკავშირებით რა საოცრებებს ახდენს ლოცვა და მე თვითონაც გაუჩნდება ალბათ სური რომ მოდი მეც მინდა რომ ეგ შეიძლება არ დაგვანახოს მაგრამ აი სადაც გაუჭირდა ხო გააკეთა სადაც დაჭირდება ილოცებს და აი ჩვენ რაღაცა კანონის სახე კი არ მივცეთ ალბათ არამედ ხატების წინაშე დადგეს უბრალოდ აი დილით რომ გაიღუძეს ბავშვი და თავის სიტყვებითაც რო თქვას რომ მადლობა ღმერთო რომ გაგვითენ ანუ იგრძნოს რომ ღმერთი არსებობს და იმის წყალობაზეა დამოკიდებული რომ ჩვენ ესე სიხარულით გაგვითენ და ან თუნდაც ტრაპეზის წინ ილოცოს და მადლობა უთხრას ღმერთს რომ მოგვეცა ეს რაღაცა საკვები აი ეს განწყობა შემოვიდეს ან ოჯახში იგრძნობოდეს რომ ღმერთი სუფევს, უფალი სუფევს, ღმერთი არსებობს იქ და შეიძლება ყოველ წუთში ღმერთს არ ველაპარაკოთ ბავშვს, მაგრამ ის გრძნობდეს, ჩვენს მოქმედებებში გრძნობდეს. ახლა მაგალითად აი papa არ იყო მორწმუნე, მე უკვე ბოლოს ისწავლა ეკლესიურის და ეზიარებოდა, მაგრამ ყოველთვის ეს იცოდა, რომ სანამ საქმეს დაიწყებდა, იტყოდა, გაჩერდებოდა და იტყოდა ღმერთო, შენ გვიშველა. ეს ჩემში ძალიან ისე ჩაიბეჭდა და შვილი რო ხედავს რომ მშობელი აი ნებისმიერ საქმეს იწყებს, აი სახლის დალაგებას იწყებს და დადგება და გადაიწერს პირჯვარს ღმერთო შენ გვიშველე და დაიწყებს. ესე იგი შვილი გძნობს რომ აქ რაღაცა ძალა არსებობს ისეთი რომელსაც ჩემი მშობელი ესე იგი ეიმედება რომ ჩემ მშობელს რომ ეს ძალა მიეხმარება. აი ეს განწყობა თუ მე საღამოთიც მადლობა რომ უთხრას ღმერთს რომ მადლობ რომ ესე მშვიდობით მოვედით ამ საღამომდე და ღმერთო მშვიდობის დილა გაგვიტან. აი უშუალო ურთიერთობა უნდა ასწავლოს ალბათ მშობელმაც მოძღვარმაც ბავშვს რომ ღმერთი ესეთი უშუალოა ძალიან ახლოს არის ცოცხალია შენ მოგისმენს შენს გეტყვის ის აი სახარებას წაიგითხავ ის გეტყვის რაღაცას. ალბათ ესე იმიტომ რომ იმ კანონების კანონის ჩარჩოებში ჩასმა არამც თუ პატარა დიდსაც უჭირს. ნახოთ ისიც არის მე ერთ-ერთი ის არის რომ ყველა რო იყო ერთ-ერთი სოფელში და სასულიერო პირმა თქვა რომ ხვალეო პარაკლისი წავიკითხოთო იმისი რომ წვემა წამოვიდესო და პატარა ბავში მოვიდა კოლგით მოვიდა და ისე რატომ მოხვედიო დასინეს მოკლედ იმათ ოთხი რატო შულობ რა წამოგაღებინა პაპანაგეფას იცხეში და კოლგაო და
რა ვიცი, მე მეგონა რომ ელოცავდი, წუმა დაგუვიდა დავდა. აბოლეთ, ბავშვი რაღაც სხვაგვარია, ამიტომ ვიძახი რომ აი ბავშვობიდანვე ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორი ურთიერთობა ისწავლოს, ანუ აი ღმერთთან რომ მერე და მერე ეს სულ მუდმივი იმედი კონდეს, აი მუდმივი იმედი კონდეს, იმიტომ რომ მერე იმდენად ითვირთება მისი გონება, მისი ისე გული, მისი გრძნობები იმდენად სხვაგვარი ხდება, რომ მერე ცოტა რთულია ხოლმე.